კარგით. დავიწყოთ. ჩვენ ვიმყოფებით უჟბა დისტილერის საწარმოო კორპუსში, სადაც თანამედროვე ევროპული ტექნოლოგიით და ახალი ქართული რეცეპტურით მზადდება უმაღლესი დონის საუკეთესო არაყი. აი ხა უფრო ტემპში და კარგად ამიხსენ. არყის კუპაჟირების პროცესში გამოიყენება ვერცხლის, ოქროს, პლატინის და შუნგიტის ფილტრები. აი ეს ბოლო მომენტი კიდე ერთხელ, აი ეს ბოლო ფრაზა თავიდან. მომზადების ყველა ეტაპი გადის მკაცრ ლაბორატორიულ კვლევას და ანალიზურ კონტროლს. პროდუქციის მაღალ ხარისხს უზრუნველყოფს პოლიფილტრაციის სამსაფეხურიანი კასკადი და ხარისხის კონტროლი ჩამოსხმის ყველა ეტაპზე. მორჩა, დღეს დავამთავრეთ ყველას, დიდი მადლობა. კარგია. მართლა კარგია. არაყი უშბა. სიამოვნება სწორ არჩევანშია.